სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა რადიაქტიური ნივთიერების უკანონო რეალიზაციის მცდელობის ფაქტზე ერთი ადამიანი დააკავა ის ქალაქ ფოთში რადიაქტიური მასალის გასაღებას 2 მილიონი ამერიკული დოლარის სანაცვლოდ გეგმავდა რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. ექსპერტიზით დადგინდა რომ ჩხეკის დროს ამოღებული მასა შეიცავს რადიაქტიურ ნივთიერება ურანს და მიეკუთვნება ბირთულ მასალათა კატეგორიას. დაკავებული პირი ქალაქ ფოთში რადიაქტიური მასალის გასაღებას 2 მილიონი აშშ დოლარის სანაცვლოდ გეგმავდა. რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. რადიოლოგიური ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, ექსპერტიზაზე წარმოდგენილი მასა, რომელიც ჩხრეკის დროს იქნა ამოღებული, შეიცავს რადიაქტიურ ნივთიერება ურანს და მიეკუთვნება ბირთულ მასალათა კატეგორიას. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 220 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს, რაც რადიაქტიური ნივთიერების უკანონო მოპყრობას გულისხმობს და ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 5-დან 10 წლამდე.